წამოვიდა ეს ეკა მიშველაძე და მიმტანებმაც უნდა ჩააფურთხონ. მიტანის დროსაც დაუფურთხონ. ჩაგაფურთხე მართლა ეკა მიშველაძე შენ რა. შენ ეტყობა შენი მეუღლე ვერ გაკმაყოფილებს და ბოდიში და ორგაზმი გაქვს ვიღაცას რო ჩაუფურთხებენ ალბათ არა? თქვენ შებოზებო თქვენ არა. შენ ეტყობა აი ამ ეკა მიშველაძეს, ამ ჟიჟილაშვილს რაღაცა სექსუალური დაუკმაყოფილებლობა რო გააჩნიათ, ეტყობა სექსუალურ დაკმაყოფილებას და ორგაზმს განიცდიან ვიღაცას რო ჩაუფურთხებენ, არა? ეს ავანტყოფი ეკა მიშველაძე როგორ ამის მერე შეიძლება ეს ტელევიზიაში იყოს ეს ადამიანი, რომ ადამიანი ლაპარაკობს და ის სამადაშვილმაც კიდე დაწერა, რომ ყველა ვინც კი აი ამას ამბობს. ეხა ნორმალურ ქვეყანაში ამას ტელევიზორში კი არა ქვეყანაში არ გააჩერებდნენ ასეთ ადამიანებს. ესეთი რამე არსად არ მომხდარა და ესენი არიან ფაშისტები სხვათა შორის. აი სააკაშვილი ციხეებში რასაც აკეთებდა სხვათა შორის ერთ-ერთი მეთოდი, რითაც სააკაშვილი ამცირებდა პატიმრებს იყო რომ საჭმელში აი დაჭერილ ადამიანებს უფურთხებდა, გესმით? და ესენიც იმის მიმდევრები არიან, ეს სააკაშვილის პირადი ბოზები. ეს ეკა მიშველაძე შენ აძირალა, შენა ვის ჩაფურთხებაზე ლაპარაკობ, შენ არარაობა შენ, ა? შენ მაინტერესებს, შენი ბოდიში ჰიპოტენტი ქმარი რო ვერ გაკმაყოფილებს, გონია რომ აი ეხლა იმითი მიაღწე ორგაზმს რომ ვიღაცას ჩაუფურთხებ ეს საჭმელში?